უნდა მოვიშოროთ ჩვენ. არაფერი არ არის საჭირო. არც ხალხის კანდევლა და არც ხალხის არაფერი არა, ყველა მოვა თავის გონზე, თუ კი იქნება ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის მართვა-გამგეობა ქართული. როგორიც ჰქონდა ხანძთელს, როგორიც ჰქონდა იოანე ათონელს, ექვთიმე ათონელს, როგორც ჰქონდა რუის უბნის. არა ვინც ხარ რო იძახის რუის უბნის ის კრება საჭირო და ამ დროს გარყვნილია თვითონ, მწერალია და უტვინოა. დაბადებიდან ვიცნობ ბევრს, ძალიან ბევრი უტვინო იყო. ხო და მაგას თუ გონია ახლა დავით გარეჯში იყო და იქ აწყურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ქვები გადავაწიგე, ეგ იგი დიდი საქმე გააკეთა. მაგ ყველა ქართველის ვალია. რო აღდგა ის ტაძარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა აწყურისა. ეგ ჩვენი სიხარულია, ჩვენი ქართველების, არა მარტო ერთი კაცის. ხო და შენ თუ ქვა გადაიტანე, ეგ დიდი საქმე გააკეთე. და ამას რომ აყვედრი მერე ყოველდღე. ამიტომ ეკლესიას უნდა მოშორდეს ბევრი უბედურება. ოცეულები უნდა მოშორდეს, ბოლშევიკები უნდა მოშორდეს, ლიბერალები, აგ-ბე-ც ერუშნიკები უნდა მოშორდეს, აუცილებლად..